ჩვენი მომსახურება ძვირი არ არის, მაგრამ თაფლის მწარმოებლები მაინც უწუნებენ. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიის დირექტორი ირაკლი გულედანმა განაცხადა, როგორც გულედანი ამბობს, ლაბორატორია სამ ეტაპზე სიმძლავრეებიც არ ყოფნის, რადგან ერთდროულად შეიძლება რამდენიმე ნიმუში სხვადასხვა პარამეტრზე იყოს შესამოწმებელი. შესაბამისად, შემოწმებისთვის 10 დღე მაინც არის საჭირო. რას ამბობენ თაფლის მწარმოებლები, სათქედავენ პრობლემას და რა მიმართულებით ითხოვენ პროცესების დაჩქარებას? ანუკა ჯოხაძე მუშაობდა თემაზე. ანუკა, საღამოშვიდებს. ბექა, სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორია ამ ეტაპზე თაფლს 120 პარამეტრზე უტარებს ტესტირებას. ლაბორატორიის დირექტორის ირაკლი გულედანის თქმით კი ევროკავშირი 125 პარამეტრზე ითხოვს თაფლის შემოწმებას. გულედანი ამბობს, რომ საქართველო პერიოდულად პარამეტრების რაოდენობა ზრდის, რაც ადგილობრივ მწარმოებლებს საშუალებას აძლევს, რომ თაფლი ლაბორატორიულ შემოწმებზე არა რომელიმე ქვეყანაში გააგზავნონ, არამედ საქართველოშივე მოხდეს პროდუქტის ტესტირება. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში თაფლის ტესტირების ხარჯი ევროპის სხვა ქვეყნებს ბევრად ჩამოუვარდება, მოთხოვნა ლაბორატორიულ მომსახურებაზე მაინც დაბალია. შეიძლება ჩემთვის ადვილია ამის თქმა, ამიტომ რომ სპეციალისტი ვარ და ვიცი რასთან აქვს საქმე. ძვირი ნამდვილად არ არის, ევროპასთან შედარებით საკმაოდ დაბალი ფასები გვაქვს ჩვენ. მიუხედავად ამისა, მაინც წუწუნებენ ჩვენი მეწარმეები. თუ ჩვენ შევადარებთ იმას, რომ თაფლი უნდა გავიდეს მაგალითად 10 ტონა კუპაჟირებით, 20 ტონა კუპაჟირებით, იქ ერთი ანალიზის ჩატარება უკვე ნამდვილად სასაცილო ხდება. თუმცა ეს ჩემი გასახილველი არ არის და ამას თვითონ ბიზნესის მხარე გადაწყვიტავს, მაგრამ ჩემი მხრიდან ვიტყვით, რომ ეს მაინც მუსირებს ამაზე ლაპარაკი, რომ აი თაფლის ახლა კვლევები გვაქვს, მაგრამ ძვირია. თუმცა ეს ძვირი ნამდვილად არ არის, ისევ და ისევ ვიტყვი. ლაბორატორიულად თაფლის შემოწმება ერთ-ერთი პირველი პრობლემა იყო, რასაც წლების განმავლობაში თაფლის მწარმოებლები ასახელებდნენ. როგორც დღეს ერთ-ერთი მწარმოებელი ამბობს, პრობლემები ამ მიმართულებით გარკვეულწილად მოგვარდა, თუმცა მცირე რაოდენობის თაფლის ექსპორტის შემთხვევაში ლაბორატორიულ კვლევებში შესაბამისი თანხების გადახდა მეწარმეების ნაწილს მაინც უჭირს. მეწარმეების თქმით, გაყიდული თაფლიდან მიღებული შემოსავალი ლაბორატორიულ კვლევებში გადახდილ თანხებს ვერ აბალანსებს. ჩვენ კომპანია აგზავნიდა 174 კილო თაფლს დოჰაში და გვიწევდა სრული ლაბორატორიული კვლევის ჩატარება და სრული საექსპორტო საბუთების მომზადება. ასეთ შემთხვევაში შემა კომპანიამ კი გარისკადა, იმიტომ რომ პოტენციური მყიდველი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ის ამავე გეგმები ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გავრისკეთ და გადავიხადეთ სრული საფასური, მაგრამ ძალიან ბევრი კომპანია და მეწარმე ამაზე აღარ მიდის. როცა საუბარია დიდ თანხებზე და ძალიან მცირე ოდენობაზე, იმ ადამიანს არ შეუძლია, რომ ამოიღოს ის თანხა, ან თვითღირებულება იყოს უფრო მეტი. და ასე შემთხვევაში ძალიან დიდი პრობლემა იქნება. მეწარმეების ნაწილი იმასაც ამბობს, რომ ხშირად თაფლის მცირე წარმოებლებს ექსპორტზეც კი უწევთ უარის თქმა, იმიტომ რომ არ აქვთ შესაბამისი ფინანსები, რომ ადგილობრივ სახელმწიფო ლაბორატორიაში თაფლი შეამოწმონ. მათი განმარტებით, სწორედ ამიტომ სახელმწიფო ლაბორატორიის მომსახურებაზე მოთხოვნაც დაბალია. მეწარმეების ნაწილი თვლის, რომ თაფლის ლაბორატორიული კვლევები სახელმწიფომ უნდა დაასუბსიდიროს. უბრალოდ უნდა იყოს სუბსიდირება ანალიზი, მაგას ხუთ სამინისტროს წლებია, რომ გააკეთოს სუბსიდირება ამ ანალიზების, იმიტომ რომ 500 კილო როა კაც თაფლი და მიდიხარ და ახდენებ შენ 1000 და 1500 და მე თანხას სრულფასოვან კვლევებს ხოლმე ყველა კომპონენტზე მინიმალური 600 ლარი მაინც დაუჭდება ერთი სინჯის რა ხო და ამას უკვე აღარ უსმენს მე და მე კიდევ მაქსიმალურად საფითო ფასი თაფლის არის საქართველოში 10 ლარი მეტი არ არის. არიან მეწარმეებიც, რომლებიც ეთანხმებიან სახელმწიფო ლაბორატორიის დირექტორის პოზიციას, რომ საქართველოში ლაბორატორიულად თაფლის შემოწმება ბევრად უფრო იაფია, ვიდრე სხვა ქვეყნებში. თუმცა მათი განმარტებით, იმის გამო, რომ სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორია თაფლს ყველა საჭირო პარამეტრზე ვერ ამოწმებს, ამიტომ მეწარმეების ნაწილი პროდუქციის ტესტირებას მაინც საზღვარგარეთ ამჯობინებს. მადლობა ანუკა ჯოხაძე.